ცხელი პოლიტიკური კვირა დაიწყო წინა საარჩევნოდ. Პოლიტიკოსები საარჩევნოდ ტატამზე გამოდიან გუშინ. Კორცხელის საარჩევნო უბანზე ფიზიკური დაპირისპირება მოხდა, დაიწყო პოლიტიკური სპეკულაციები, გადაბრალებები და ნადირობა მოქალაქეთა კეთილგანწყობაზე. მონაწილეობდა თუ არა გუშინდელ დაპირისპირებაში თავდაცვის სამინისტროს შეიარაღებული ძალების მოქმედი რიგითი. რა მიზეზით გაათავისუფლა თავდაცვის მინისტრმა სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი დელტას ხელმძღვანელი დაკავებული თანამდებობიდან. Რამდენიმე დღეში ვარშავაში ნატოს სამიტი იმართება. რას გამოიტანს თავდაცვის მინისტრი სამიტიდან? მივიღებთ მაპს, მიგვიღებენ პირდაპირ ნატოში თუ მივიღებთ ახალ დავალებებს? და ბოლოს, დატოვებს თუ არა მინისტრის პორტფელს ნატოს სამიტის დასრულების შემდეგ რესპუბლიკელი მინისტრი? დღეს ჩვენი სტუმარი იქნება გაბატონი თინა თინხიდაშელი, საქართველოს თავდაცვის მინისტრი. დიდი მადლობა გაბატონ თინთინ სტუმრობისთვის. მე პირველ კითხვას დავიწყებ გუშინდელი მოვლენების თაობაზე. თქვენ განაცხადეთ, რომ გუშინდელი მოვლენები არის ქაოსის გზა. მაინტერესებს თქვენგან, ვის ხედავთ უფრო აი ამაში რომელ უწყებას, პასუხისგებელ უწყებას გუშინდელ მოვლენებთან დაკავშირებით? რომელ უწყებას აკისრებთ პასუხისგებლობას? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, სანამ თქვენს კითხვას უპასუხებ, პატარა უზუსტობა იყო თქვენს საინფორმაციო კოლაში, აუცილებლად მინდა ამას გამოვეხმაო, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი რამ ხდება, ცუდი ამბებიც ხდება, მაგრამ კარგი ამბებიც ხდება. ის ვიდეო, რომელიც თქვენ აქ აჩვენეთ ნატოს სწავლებების შესახებ, ეს არ არის ნობელ პარტნერის შესახებ, ეს ნატოს ტელევიზიის მიერ გაკეთებული სიუჟეტი არ შეეხებოდა ნატოს ნობელ პარტნერს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სხვა ამბავიც ხდება ნობელ პარტნერის გარდა, ხდებოდა უფრო სწორედ ჩვენს ქვეყანაში და 19-ში დასრულდა JTEC-ის პირველი შეფასება ეს კადრებიც, თვითონ ეს სიუჟეტიც, რომელიც ნატოს ტელევიზიამ გააკეთა, სწორედ ამას ეძღვნებოდა. საქართველოში სამი პარალელური პროცესი მიმდინარეობს ამ კვირის განმავლობაში. პირველი ეს არის ნობელ პარტნერი, რომელიც ახებაც იცის საზოგადოებამ და რომლის დახურვის ძალიან მნიშვნელოვანი დილა გვაქვს ხვალ ჩვენ, სადაც საჩვენებელი წრთნა იქნება და შესაბამისად დასრულდება ეს ჩვენს მიწაზე, ჩვენს ქვეყანაში ყველაზე უფრო დიდი სწავლება, რაც კი ოდესმე ჩატარებულა. მეორე ეს არის JTEC-ის, ანუ ნატო საქართველოს ერთობლივი სწავლების და შეფასების ცენტრის შეფასება, პირველი შეფასება, როდესაც ნატო სტანდარტებით, ნატოს ინსტრუქტორების თანდასწრებით პირველმა ქართულმა ასეულმა გაიარა შეფასება და მიიღო შესაბამისი შედეგები და სწორედ ამას მიუძღვნა ნატომ ეს სიუჟეტი ამ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს, რომელიც სამწუხაროდ ხშირ შემთხვევებში ჩვენს ტელევიზიებს გამოეპარებათ ხოლმე. და მესამე ამბავი, რომელიც ასევე დღეს დასრულდა და მე მინდა რომ თელ საქართველოს მიულოცა და ჩვენ შეარაღებულ ძალებს პირველ რიგში, დღეიდან საქართველოს პირველად ამ ქვეყნის ისტორიაში ყავს ოფიციალური ნატოს ასეული. ასეთი რამ საქართველოში არასოდეს არ ყოფილა. მე ძალიან ბევრი ცინიკური კომენტარი მესმის ხოლმე, რომ სადავართ, რას სინამდვილეში ეს ყველაფერი სიტყვები, არაფერი არ ხდება. დღევანდელი დღე არის ისტორიული დღე ამ თვალსაზრისით და ამ გზაზე, იმიტომ რომ ჩვენ დღეიდან ყავს პირველი ნატოს ასეული, პირველი ასეული ქართული, რომელსაც ოფიციალურად უკეთია ნატოს სამკლაური და რომელიც ნატოს შეარაღებული ძალების სამსახურშია, ზუსტად ისევე როგორც ნებისმიერი ჰოლანდიური ან ბელგიური ან ამერიკული ასეული. ამის შესახებ იყო ეს ამბავი, ნობელ პარტნერ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამიტთან არ არის დაკავშირებული და თქვენ ჩამოთვალში არ ხონია სწორედ ამიტომ მინდოდა ამის ხაზგასმა, რომ ნობელ პარტნერი ეს არის ქართულ-ამერიკული სწავლება, რომელშიც ბრიტანული ასეულიც მონაწილეობდა და ამისთვის ორივე ქვეყანას დიდ მადლობას ვეტყვი, მაგრამ ეს არ იყო ნატოს ეგიდით სწავლება, ეს იყო სწავლება და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იმ საერთო ისტერიის ფონზე, ნიჰილიზმის გაღვივების და პროპაგანდის ფონზე, რომელიც ქვეყანაში მიდის, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მოსახლეობამ იცოდეს, რომ სინამდვილეში ძალიან სერიოზული ნაბიჯები იდგნობა და ძალიან სერიოზული შედეგები გვაქვს ჩვენ ამ ურთიერთობებში. ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან ბევრი ტაბუ დავანგრიეთ და ძალიან ბევრი მიღწევა გვაქვს, ძალიან ბევრი შედეგი მივიღეთ და ეს ორი დღე, 19 მაისი და დღევანდელი 23 მაისი, ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პირველი ნატოს მიერ შეფასებული ასეული ყოველს და ამის პარალელურად პირველი ნატოს ოფიციალური ასეული კონსულ ქვეყანაში. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, მე ამაზე გუშინ
გავაკეთე კომენტარი, სამწუხაროდ თბილისში არ ვიყავი და ამიტომ Facebook-ით გამოვეხმაურე ამ ამბავს. დიახ, მე ესე ვთქვი და დღესაც იგივეს გავიმეორებ, რომ ის რაც ჩვენ გუშინ ვნახეთ სამეგრელოში, ეს არის გზა ქაოსისკენ, ზუსტად ისევე როგორც ხდებოდა წლების განმავლობაში და მე მზარავს იმის გაფიქრებაც კი, რომ შემდეგი თვეების განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში ძალიან საარჩევნო კამპანია იწყება და შეიძლება რაღაცა ამის მაგვარი მიიღოს. ძალიან ბევრმა გუშინდელი ამბავი შეაფასა როგორც რაღაცა რეპეტიცია წინა საარჩევნო და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რეაგირება იქნება მყისიერი, იქნება ძალიან მკაცრი, იქნება კანონის სრული ადეკვატური იმისათვის, რომ ვერავინ მეორე აზრიც კი ვერ გაივლოს თავში წინა საარჩევნო საპარლამენტო არჩევნების წინ კამპანიის დროს. თუ დაინახეთ ეს არ არის ჩემი საქმე, მე დღეს არა ვარ არც ექსპერტი და არც პარლამენტის წევრი, რომ ხელთითი გავიშვირო სადმე. მე შემიძლია მხოლოდ ის თქვა, რაც დავინახე, რომ ჩემი ქვეყნისთვის, იმ ქვეყნისთვის, რომლის მოქალაქეც ვარ მე პირველ რიგში და იმის მერე ვარ ყველაფერი დანარჩენი, ის რაც ჩვენ გუშინ ვნახეთ, ეს არ არის ევროპული საქართველო, ეს არის გზა ქაოსისკენ და ეს ქაოსი სწორედ ხელისუფლების ვალია, რომ არ დაუშვას ამ ქვეყანაში და მე ვიტყოდო, ესე იქნება. ჩვენ სიუჟეტშიც ჰქონდა ლაშა დვალიშვილთან დაკავშირებით, საინტერესოა თქვენი კომენტარი ამ საკითხზე. მე ამ თემასთან დაკავშირებით. რამდენად ჰქონდა ზოგადად უფლება, უნდა ყოფილიყო თუ არა გასული? მე ამ თემასთან დაკავშირებით მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც ხმ ეს რა თქმა უნდა ყველა სამხედრო სახეზე ვერ ვცნობ და შეუძლებელი იქნებოდა ჩემთვის ამის გაგება, რომ არ ყოფილიყო ეს ინფორმაცია გავრცელებული. მე დღეს დილითვე, როგორც კი დაუბრუნდი თბილისში, გუშინ გვიღამე დაუბრუნდი და დღეს დილითვე მქონდა თათბირი გენშტაბთან და მათ მივეცი დავალება, რომ ძალიან სწრაფად მოიკვლიონ ეს საკითხი და თუ დადასტურდა მისი ბრალეულობა, მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილება. მე როგორც თავდაცვის მინისტრი მაინც და მაინც, ის არის რიგითი სამხედრო, ის არ არის ოფიცერი და შესაბამისად მე ეს მყისერად რეაგირებას ვერ მის რომ ყოფილიყო ოფიცერი, მე გარწმუნებს, რომ დღეს ის შეერღებულ ძალებში აღარ იქნებოდა და ამ გადაწყვეტილებას მე დღეს დილითვე მივიღებთ. მე ამის ეს პირდაპირი უფლებამოსილება არ მაქვს და ეს პასუხისმგებლობა არის კი, მე ვადასტურებ, რომ ის დიახ, ჩვენ ნახეთ კადრები, ჩვენ ვიდეო მასალა ვნახეთ, ის არის შეერღებულ ძალებში, ის არის 32 ბატალიონში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გენერალური შტაბი მაქსიმალურად მოკლევადებში, ძალიან მოკლევადებში, მოკლევადები არ ნიშნავს კვირებს, არამედ რამდენიმე დღეში საკუთარ შეფასებას გააკეთებს, დასკვნას დადებს და ეს ადამიანი სასტიკად არის პასუხს ამისთვის, იმიტომ რომ დაუშვებელია, კატეგორიულად მიუღებელია, რომ სამხედრო მოსამსახურე მაშინაც კი, როდესაც ის დათხოვნაშია და შაბათკვირას ის დათხოვნაში იყო, მიუხედავად ამისა, მონაწილეობდეს მსგავსი ტიპის აქციაში. ეს არის წესდების საწინააღმდეგო, ეს არის შეერაღებული ძალების ყველა ძალებში არსებული ყველა წესების საწინააღმდეგო სირცხვილია, რომ ესეთი ადამიანი ატარებდეს სამხედრო მოსამსახურის ტანსაცმელს. მე შემიძლია მხოლოდ ამ ფორმას ამ შემთხვევაში ეს თქვა, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე მეტი ამ წუთას არაფერი არ შემიძლია გაგვდო, კიდევ ერთხელ მომის რომ ოფიცერი ყოფილიყო, დღეს დილიდან ის აღარ იქნება. თვითონ ლაშა დიდი ხანია თანამშრომელია თავდასამინისტროსი, თუ გლოვთ ამის ინფორმაციას? არ მომთხოვია, მაგრამ ვინაიდან გამომდინარე მისი წოდებიდან არ მგონია, იმიტომ რომ მაშინ რაღაცა. კი ბატონო, კატონტინა ძალიან დიდი ხმაური ატყდა დელტა საკითხებთან დაკავშირებით. სხვათა შორის ესეთი კითხვა მქონდა მე, ერთის მხრივ თქვენ ძალიან ესე სამართლიანი პოზიცია ჰქონდა, თითქოს აი კაბელების საქმესთან დაკავშირებული ხუთი ადამიანი სასტრაფოდ იქნა აღდგენილი სამსახურში, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს არ იყო ის სასამართლო პროცესი დამთავრებული, ორი აღდგა მათ შორის და მეორე მხრივ გათავისუფლეთ ადამიანი და მე აცხადებდით, რომ თუ ის გამართლდა, მას აღარ აღდგენდით. ეს არის აბსოლუტურად არა. აი აქ ლოგიკაზე რო ისაუბროთ, საერთოდ კავშირში ეგორი ამბავი ერთმანეთთან არ არის. არა, იმ თვალსაზრისით თქვენ სამართლიანი კუთხე გეჭირა. არანაირი თვალსაზრისით არ არის ეს ერთმანეთთან კავშირში, ბოდიშს ვიხდი ამ შენიშვნისთვის, მაგრამ უნდა მოგცეთ, იმიტომ რომ ის დირექტორია და შესაბამისად შეუძლია გავლენა მოახდინოს ყველაფერზე. ანუ იყოს საფრთხე. ეს ადამიანები იყვნენ, არა, მე არ ვიცი საფრთხე იყო თუ არა სამართალში, ამას არავინ არ არკვევს, მე იურისტი ვარ გარდა იმისა, რომ მინისტრი ვარ და არაფერი კავშირი არ აქვს იმასთან, საფრთხე იყო თუ არ იყო. საფრთხე ყოველთვის არის, მის დაქვემდებარებაში მუშაობს ყველა ადამიანი, ვის დღეს იქ არის და შესაბამისად ესეთი საფრთხე ყოველთვის არსებობს. ამიტომ მე არ მივცემ მას უფლებას, რომ გავლენა მოახდინოს ამ მოკლევაზე და ამ მოკლევაზეც მე გაძლევთ პირობას, რომ ძალიან სწრაფად შეიწყობს საზოგადოება შედეგებს. მე ვთქვი, რომ თუ მისი უდანაშაულობა გამოვლინდება, ის აუცილებლად დაბრუნდება თავის სამსახურში, იმიტომ რომ ყოველშვაში ჩვენ დავაბრუნებთ, ხო მის გადასაწყვეტია, დარჩება თუ არა, მაგრამ ჩვენ აუცილებლად დავაბრუნებთ თუ და დასტურდება, იმიტომ რომ ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია. მე რაიმეს გამო იდევნებოდეს, მაგრამ ასევე აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი, ვინც არ უნდა იყოს, ის მნიშვნელობა არ აქვს, თავისთავად უფლება აძლევს
დააშანტაჟოს საკუთარი უცხება და მისი მხრიდან ამისი მცდელობები იყო. ამიტომ ჩვენ გენერალური ინსპექცია შეუშვით დელტაში, ის იკვლევს მთლიანად მთელ ამ პროცესს. ეს პროცესი არ დაწყებულა არც ცნობილ თარიღებში, რომელიც ახლა ისმის ხოლმე, არც 8 თებერვალს, არც 17 თებერვალს. ეს დაიწყო იმ დღიდან, რა დღიდანაც ეს საკითხი დადგა დელტას კომპეტენციის ქვეშ, ანუ რა დღესაც დაიწყო ამ საწყის საწინააღმდეგო. ანუ კონკრეტულად საწყის საკითხებს უკავშირდება ეს ყველაფერი, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ამას უკავშირდება. ხე მე რო გითხრათ, აბა რომ ამას დიდგორებს უკავშირდება მეთქი, ძალიან არ არის. არის საუბარი, რომ თითქოს თქვენ შორის იყო მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაპირისპირება იყო, მაგრამ ეს იყო ჩემ ხელქვეითებთან დაპირისპირება არ მაქვს. საერთოდ არავისთან დაპირისპირება არ მაქვს, მაგრამ განსაკუთრებით ჩემს ხელქვეითებთან. ხელქვეითებთან ხელმძღვანელებს დაპირისპირება არ აქვს. თუ დაპირისპირება აქვს, თმას საფუძველი უნდა ქონდეს და მე უშვებენ ხოლმე სამსახურიდან. ეს ადამიანი მუშაობდა იქ მანამ სანამ არ მოხდა ის, რაც მოხდა და შესაბამისად მე ხე ვერ დავდგები სირაქლემ მას პოზაში და ვერ დავიწყებ ძახილს, რომ არაფერი არ მომხდა. რა მოხდა, ეს უნდა გაირკვეს, რა იყო მიზეზი და შესაბამისად დამნაშავე უნდა დაიწყოს. ქალწოთინა, თქვენ თვლით თუ არა, რომ დელტა იყო წარმატებული და არის წარმატებული უწყება თქვენ და მიხვდება? ამ თუთას მე ამაზე პასუხს არ გაგცემთ, მიუხედავად იმისა, რომ მე ჩემი მოსაზრებები მაქვს, ამას აჩვენებს აი ამ მოკლების შედეგები. ანუ მოკლევის შედეგები დამოკიდებულია იმაზე, რომ იყო თუ არა წარმატებული უწყება. ეს ერთ-ერთი ძალიან დიდი პროექტი იყო, რომელშიც უზარმაზარი ფული ჯადო სახელმწიფო. ანუ მთლიანად დელტა საქმიანობაზეც მიდის მოკლევა. ამას იკვლევს მხოლოდ გენერალური ინსპექცია, რაც გითხარით. მაგრამ წარმატება არ არსებობს ესე, რომ აქ დღეს დილი წარმატებული ვარ და ხვალსაღამოს წარუმატებელი ვარ. და ქალტონტინა, იყო აი ამ თანხების ჩარიც ხვასთან დაკავშირებით, მე მაქვს ნანახი ის კადრები, სადაც თქვენ ამბობთ, რომ თავი შეი გინდათ, რომ ჯერჯერობით შეიკავდა. შეგიძლიათ კიდევ უფრო მეტი კონკრეტული და მაშინ რა აზრი აქვს იმ გამოძიებას, რომელსაც ვატარებთ? რა თქმა უნდა, მე ყველა ქაღალდი ნანახი მაქვს, ყველა დოკუმენტი ნანახი მაქვს და ზუსტად ვიცი, როდის ვინ რა მოითხოვა, რამდენი მოითხოვა და რამდენი ჩაერიცხა და ფინანსთა მინისტრომ როდის მოგცა თანხმობა და მაშინვე მოგცა, მყისიერად მოგცა. ანუ ისე არ გამიგოთ, რომ იქით რა პრობლემა იყო, არავითარი პრობლემა არ საიდან არ ყოფილა, მაგრამ მე ამაზე ხელაპარაკს არ მოპირებ, იმიტომ რომ მაშინ დავჯდები ხა და მოგიყვებით სინამდვილეში რა და როგორი. და აი კონგოს საკითხებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, იყო რომ თითქოს 10 დიდგორის და 2 ეს არ არის ჩემს კომპეტენციაში ყოფის საქმე, დიდგორებთან დაკავშირებით ყველა კითხვა გენშტაბთან, მე არა ვარ სამხედრო მანქანების ექსპერტი, რომ ვითარდება. ანუ იყო საუბარი, რომ ქამატონთინა იყო წინააღმდეგი, რომ ეს მოლაპარაკება შემდგარ იყო და უბრალოდ თქვენი პასუხი საინტერესოა. დღეს ბევრ ამაზე არის საუბარი, ხა აქ შემოსვლამდე გავიგეროთ რომ აისისთან თანამშრომლობ. ესეთი ბრალიც კი წამიყენეს, ამიტომ ნუ ეხა არ ვაპირებ ყველა სისულელეს პასუხი გავცე, კიდე ერთხელ ამბობ განსაკუთრებით. ეს საინტერესოა თქვენ და უშოთ. კი, თანამშრომლობ როგორ არა აისისთან, ეს განსაკუთრებით. არა, აისისთან არა, საინტერესოა. სპეციფიური ინტერესი მაქვს ესეთი საქმიანობის გვერდზე. ამითი ვარ დაინტერესებული. მოგწონთ ესეთი თვითონ აი დიდგორი მაგალითად ეს პროექტი, რომელიც არის დელტაში? ასე შავს მომწონს თუ არა დიდგორი. დიდგორი ჯერ ერთი მიშა სააკაშვილის პროექტი იყო, დავიწყოთ აქედან. ნუ პირადი პროექტი იყო მიშა სააკაშვილის. ეს ერთი. ანუ რამენ უდაიბრალებს რამეს დიდგორთან დაკავშირებით გარდა მისი. ისევე როგორც ლაზიკა. ეს იმათთვის, ვინც დღეს ამბობს, რომ თურმე მისი შვილია და მისი. და სამედიცინო საევაკუაციო მანქანა. დანარჩენი ყველა კითხვა სამხედროებთან. მე არა ვარ ექსპერტი სამხედრო მანქანების, რომ ეხა გითხრათ და დღეს ხოთ შორის საკომიტეტო მოსმენაზე ბევრი საუბარი იყო ამაზე, როგორც მე მითხრეს, მიიღო მან პასუხები გენერალური შტაბის უფროსისგან დიდგორთან. ამ თქვენ შეგიძლიათ რომ მაგალითად მე შემიძლია გამოგიგზავნოთ თუ ეს თემა მართლა გაინტერესებთ, თუნდაც აქამდე არავინ არ დაინტერესებულა. კი, ძალიან საინტერესოა ხოთ შორის, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი თვითონ აი დელტა საქმე. ხო, აქამდე არავინ არ დაინტერესებულა, რომ ეს თუ გინდათ გამოგიგზავნით ეხლა სამსახურში რომ მივალ დასკვნას შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის და თქვენ თავად წაიკითხოთ დიდგორთან დაკავშირებით რას. დიდგორთან დაკავშირებით რას ფიქრობს გენერალური შტაბი. და აი კონგოს მოლაპარაკებაზე ანუ კომენტარს არ გააკეთებთ, ხო? რა კომენტარი უნდა გავაკეთო? მე არავის თავი მოლაპარაკება არ მქონია, მე ვიცი პროდუქცია რომელიც იყო დელტაში და მე ვიცი შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის აზრი ამ პროდუქციასთან დაკავშირებით. თუ გაინტერესებთ, გეუბნებით, გამოგიგზავნით დასკვნას და იმედი მაქვს, რომ დასკვნის შესაბამის სიუჟეტს გააკეთებთ და არა ისეც, როგორიც ეხლა აქ ვნახეთ ჩვენ, რომ შეხოთშორის მაინცდამაინც ცუდი აქცენტი არის. ძალიან საინტერესო აქცენტები იყო, თუმცა ეს თქვენი სარედაქციო პოლიტიკის პრობლემაა და არა ჩემი. კარგი, შევეცდები თუ მისაღებია გავითვალისწინო თქვენი შენიშვნა. შენიშვნა არა, დასკვნას გამოგიგზავნით და წაიკითხეთ და ობიექტურად გააშუქეთ გენშტაბის პოზიცია. კი ბატონო, ნოდარ ჯავახიშვილი აცხადებდა, რომ რესპუბლიკელი ministrები უნდა გადამდგარიყვნენ თანამდებობიდან. ბატონო, ნოდარი თქვენი გუნდის წევრია, მთავრობის წევრია, დიახ. დიახ, და მე მაინტერესებს თქვენ გაქვთ თუ არა ამასთან დაკავშირებით რაიმე მე ამასთან დაკავშირებით მაქვს ის პოზიცია, რომელიც ერთობლივ პრეს კონფერენციაზე პარლამენტის თავმჯდომარემ და
საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადეს და სხვა პოზიცია არ აქვს. მე მინდა რომ საქართველო იყოს ევროპული ქვეყანა. ევროპულ ქვეყნებში ყველგან არის კოალიციური მთავრობა. თუ ეს ვინმე არ წარმოუდგენია, ეს არ არის ჩემი პრობლემა. საქართველო იქნება იმის მიუხედავად ვინმე ეს უნდა თუ არა ევროპული ქვეყანა. სადაც პარლამენტი დააკომპლექტებს მთავრობას და პარლამენტი აღარასდროს აღარ იქნება დიდი იმედი მაქვს ერთპარტიული. შესაბამისად სხვადასხვა პარტიების, მათ შორის ოპონირების რეჟიმში მყოფი პარტიების წარმომადგენლები იქნებიან მთავრობაში. ეს არის 21 საუკუნე. ყველაფერ დანარჩენზე პრემიერმა და პარლამენტმა ამ წინა საარჩევნოდაც სამიტის შემდგომას თქვენ ხედავთ რომ ამაში არანაირი პრობლემა შეიძლება იყოს? ამ გადაწყვეტილებას ჩვენ ყველანი ერთობლივად მივიღებთ და მედია აუცილებლად გაიგებთ ამას. კარგი. მე მაინტერესებს იყო ესეთ კითხვები სამხედრო სავალდებულო გაწევასთან დაკავშირებით, რაღაც საკმაოდ ხმაურიანი განცხადება გამოვიდა თქვენი მხრიდან, რომ შეიცვლება ეს პოლიტიკა და კონკრეტულად თუ შეგიძლიათ ისაუბროთ. არაფერი ხმაურიანი განცხადება არ გამკეთებია, მე როდესაც მინისტრი გავხდა, მე დავდი სამი პირობა. და მე მაქვს 60-ანა რომ საერთოდ როდესაც რამეს ვამბობ, აუცილებლად პირობას ვასრულებ. პირველი პირობა ის იყო რომ მე როგორც ადამიანის უფლებათა დამცველი რომელიც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში მიბრძოდი იმისთვის რომ აუბახტი აღარ ყოფილიყო ქვეყანაში გაუქმებულიყო რატომ? იმიტომ რომ შეიარაღებული ძალები თავისი არსით ნაწილობრივ არის დახურული ინსტიტუცია. შეიარაღებულ ძალებს აქვს ბევრი ისეთი ობიექტი რომელიც არსებობაც კი არიცით თქვენ, ანუ ჩვეულებრივმა ადამიანებმა არ ვიცოდი მე სანამ თავდაცვის მინისტრი გავხდებოდი. მე შემიძლია დავაკავო ადამიანის სამხედრო მოსამსახურე ესეთ დაწესებულებაში და თქვენ ვერასოდეს ამის შესახებ ვერ გაიგებთ. ეს უკვე თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ეს არის ყველაფრის საწინააღმდეგო, რასაც რაც დემოკრატია არის, რაც არის ადამიანის უფლებების დაცვის მთავარი პოსტულატები, რაც არის ფილოსოფიური გაგება დემოკრატიული სახელმწიფოს. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრი წელი ვებრძოდი ამის წინააღმდეგ. და იმ 1 მაისს გასული წლის, როდესაც დავინიშნა თავდაცვის მინისტრად, სამი წინადადება ვთქვი და პირველი იყო რომ გავდვახტებს გავაოქროდი და ის გავაოქმე და დღეს აღარ არსებობს. მეორე წინადადება, რომელიც მე მაშინ ვთქვი, იყო რომ ყველაფერს გავაკეთებდი, იმისაც იმიტომ ეს მეორე ამბავი მხოლოდ ჩემზე არ იყო დამოკიდებული თავდაცვის მინისტრის მარტოკასეს არ შეუძლია, ამას ჭირდება საპარლამენტო მხარდაჭერა, გავაოქროდი გაწევას. რატომ? იმიტომ რომ არ შეიძლება სახელმწიფო აძალებდეს საკუთარ მოქალაქეს სამშობლოს სამსახურს და სამშობლოს სიყვარულს. თქვენ ან გიყვართ თქვენი სამშობლო ან არა, ან გინდათ ამ ქვეყნის სამსახურში ყოფნა ან არა. მე როცა 18 წლის ბიჭს ქეჩეში ხელს მოუკიდებ და წავიყვან იქ სადაც მას არ უნდა. დავაძალებ იმის კეთებას, რისი კეთებაც არ უნდა. ამითი არც მისი როგორც სამშობლოს დამცველის ფუნქციას სრულდება და არ შეერაღებული ძალები არიღებს აქედან რაიმე სარგებელს. სახელმწიფო სახელით განხორციელებული ნებისმიერი იძულება არის ჩემი ფილოსოფიის პიროვნული ადამიანური ფილოსოფიის საწინააღმდეგო. და მე დიახ გავაკეთე ეს განცხადება, რომ აუცილებლად მე თუ დავრჩები მინისტრად 2017 წლიდან ასე ქართული ხალხი ესე გადაწყვეტს არჩევნებზე 2017 წლიდან ამ ქვეყანაში სავალდებულო გაწევა აღარ იქნება. მე ორი მნიშვნელოვანი ამბავია იმის გარდა რომ ეს ვთქვათ ფილოსოფიურად მგონია რომ დემოკრატიისთვის არასწორი მიდგომაა ესეთ იმ ტიპის იძულება რომელიც დღეს არის ჩვენს ქვეყანაში. ერთი ის რომ უფრო ძვირი უჯდება ასეთი სამხედრო მოსამსახურე სახელმწიფოს თუ კი 4 წლიან ციკლს ავიღებთ, ანუ კონტრაქტი ხო 4 წლიანია, თუ აი ამ 4 წლიან ციკლს ავიღებთ უფრო ანუ ეს გავრცელებული მოსაზრებაა რომ ის ხო იაფი ჯდებაო. სინამდვილეში 4 წლიან ციკლს თუ ავიღებთ კიდევ ერთხელ ამ ის უფრო ძვირი უჯდება სახელმწიფოს ვიდრე 4 წლიანი კონტრაქტით მისული სამხედრო მოსამსახურე. და მეორე შეერაღებულ ძალებს არ აქვს დღეს საქართველოში საბედნიეროდ და ამისთვის ყველაზე დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ამ ქვეყანაში ვისაც უნდა ქართულ ჯარში სამსახური იმისი საჭიროება რომ ვინმე ძალით მიიყვანოს ჯარში. ჩვენ ორჯერ გამოვაცხადეთ წელს მიღება და მე 31 მაისს გამოვაცხადებთ, ამაზე ბევრი კითხვებია და ეხა მინდა ვთქვა რომ 31 მაისს დაიწყება საბუთების მიღება საკონტრაქტო სამსახურში მიღებაზე და ორივეჯერ მივიღეთ, ну, არ ვიცი, 5ჯერ, 6ჯერ, 7ჯერ უფრო მეტი განაცხადი, ვიდრე შეგვეძლო რომ დაგვეკმაყოფილებინა. რაც ადასტურებს იმას, რომ არავითარი იძულება საქართველოს შეერაღებულ ძალებს არ ჭირდება იმისაც, რომ ქართველები მოვიდნენ ჯარში. ამიტომ ამ თვალსაზრისით კიდევ ერთხელ ვამბობ, მე თუ მექნება ამის შესაძლებლობა, ამ პირობას აუცილებლად შეუსრულებ ქართველ ახალგაზრდებს და მათ არავინ ძალით ჯარში აღარ წაიყვანს. გავწვრთნა რამე და მესამე პარემ დავასრულებ, ის იყო რომ მე ვთქვი რომ მე მართალია თავდაცვის მინისტრად ვინიშნებოდი, მაგრამ მე ამ გუნდის წევრი ვიყავი და შესაბამისად თავდაცვის სამინისტრო სადამდე შეძლებდა იმ საერთო დიდი პროექტების თანამონაწილე იქნებოდა, რომელიც ქვეყნის განვითარებას ხმარდება და ამ თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ნაბიჯი რაც ჩვენ გადავდგით იყო ის ქართულ პროდუქტზე გადაყვანა ჯარის, რომლის შედეგადაც 40 მილიონი დავტოვეთ ჩვენ პირველ ეტაპზე ქართულ ეკონომიკაში, ქართულ ბაზარზე, ქართველი მწარმოებლის სასარგებლოდ, რაც მანამდე მიდიოდა არ ვიცი არგენტინაში და სხვადასხვა ქვეყნებში.
Խորցի դա բոսնեումի դա իխլա չէ նախալ տենդերևս գամոված խադեպ, թուք է կատմիս խորցզ է դա թեուզ է դա կացիլ է բիտուպրով գայիս դեպա բյուջետի ռոմոսած չոնց կողանաշի դավտով էվ թիմի սանցոլտրով կաղինուլի խորցիս պրադուկտը բիշ է մովիտան Ես իխոս ամիդապիր է բարոմ էլից մետ հավիդան մի ուվեցի չոնց մոսախլով աստա, չպս զամնիշոնլովան երոմ կոլայի տենիս կոլսում։ Սակարթոլու թուրկետի Ազրբայջանիս էրտոբլի ուծրտնեպ զմինդա գիտխատ, հանդենը տարից ռեյալուրի զոգադատ Արոն գազապխուլզ է, որետաշտունեց ես գազապխուլզ է, Սակարթոլոս չատարդես, ես հետից ուրտնեպի մե թույսբոլոս մի դյուար իզմիրջի, սադաց թուրկեջի, սադաց ծուրտնեպի իկնեպա, չո այնի Սամխոդրոմոսամ սախուրեևի, ուկոդի դիխանի արաց թուրկեպտան էրտատ մոնած էլ ուբեն, սխադաս խոտիպի Սամխոդրո տուրտնեպշի դա, մեր պիքրոպրոմ այմ ռավոցլիան մա թանամ շոմլովա մի ու անալոգիկ ուրադա բունեբրիվատ Երտոբլու մեմորանդումս, դա ուկը պորմալիզաբաս գավակ է թեպտի միսի, Չեմի մեզովլեմի, մեգոբրեմի, վերազրոս մեր դա ինախավուց։ Միտորով ես իմ տիպի իսխոնիստի է բեպիար, ումելից ձալիամ նիշնոլովան ես, ասոսխոտ նիշնոլովան ես, կարտոլի ճարիստույս մակրամ էխ ես է արճանս գարետրո, Ագրամ ամասով է շիարիս պրոյեկտը բիր, ումելից խել շեսախեպի է, ումասաց խետավտ, ումելից չեքիս դետրու շեիխոտ։ Երդ-երդի ասետի պրոյեկտի իխոր, ումելից այխլա երդի ետապի միսի դասրում դարոգործ գիտխարդ երդի ասեղուլի ուկոյ, օպիցիալ ուրատ, նատոս ասեղուլա դիկցա, գուշին դղեմանդելի դղիտան, դա չոնան պրոցես ուագձելութ մե որի ասեղուլից արիս ռիկշի, ասում դկոտ դա դարձոնաբուլի որոց ալիան մալ է իսինից իմավի շետեք սա չոնը բեն։ Չոյան շեպտավազ էտ մագալիտատ էրտերթի եսետի ձալիան միշնոլովանի շետեգիրոմ էլ չոյան թեպերոլ շտագուտգոտ, կոյան իցի տեղա իցիս կարտուման սազուգադով ամե Այս դա ախմարեպա բերուրիցելի է սախեզը։ Մագրամ, իսրոմ դղեզ գերմանի արիս մագալիթատը թավդացույս կարտուլատ միջուս խոմի ամ սախել է բիստարգնը, թավդացույս ու նարյանովիս գածները բիս կոլիս լիդերի կոյխ անադաս, որետ գերմանիս Ադեկուատորատ գագեպա ամբեպիս,
და სამწუხაროდ ეს მედიასაც დასჩემდა და საქართველოს გამრავლდა მედია საშუალებები, რომელიც პირდაპირ რუსული პროპაგანდის უპარებად იქცნენ და ბუნებრივია ნიველირებას ახდენენ ამ მნიშვნელოვანი ამბების. დეკემბერში მინისტერიალის დეკლარაციაში, რომელშიც მოიწვიეს მონტენეგრო როგორც ნატოს წევრი ქვეყანა და ის უკვე ორი დღეა ნატოს წევრი არის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ ამით დადასტურდა, რომ ღია კარის პოლიტიკა მუშაობს სახეზეა და ის მართლა ღიაა და ქვეყნები უერთდებიან ნატოს. აი იმავე დეკლარაციაში ჩაიწერა, რომ მაპი გახდა პოლიტიკური პროცესის ნაწილი. მაპი რა არის? ბევრმა ალბათ არც იცის, რას ნიშნავს მაპი, ხო? მაპი ეს არის membership action plan, ანუ წევრობის სამოქმედო გეგმა. სამოქმედო გეგმა წევრობის საქართველოს აღარ ჭირდება. და რომ აღარ ჭირდება, ეს აღარ არის რიტორიკული სიტყვები, ეს არის დეკემბრის დეკლარაციის მონაპოვარი, სადაც შავი თეთრზე წერია, რომ საქართველოს აქვს ყველა ინსტრუმენტი ნატოში გაწევრიანების გზაზე. ანუ ის პაკეტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, აი წაღან თქვენ რაც ვწანეთ 20-მდე რო ავიდე ქვეყნები და ეხა 28-მდე რო გვინა ავიდეს, ხო? რომლის ფარგლებშიც მოქმედებს JTEC, რომლის ფარგლებშიც მოქმედება ეს სკოლა, რომელსაც ივნისში შუარიცხვებში გავხსნით ჩვენ და ასე შემდეგ. ეს არის საკმარისი ინსტრუმენტები საქართველოს ნატოში წევრობის მოსამზადებლად. ანუ სამოქმედო გეგმა ჩვენ აღარ გვჭირდება, ანუ ეგრეთ წოდებული საგზაო რუკა, რომელსაც დაგვიწერენ და გვეტყვიან, რომ აი 1 2 5 7 9 რაღაცას რო გააკეთებ, ამის მერე გახდები წევრი. მაპი გახდა პოლიტიკური პროცესის ნაწილი, როდესაც საქართველოსთან დაკავშირებით შედგება 28 ქვეყნის კონსენსუსი, ამ კონსენსუსის ნაწილი იქნება მაპის და საქართველოს გახდება ნატოს წევრი. ამიტომ აი ეს პროცესი, როცა ანუ შეიძლება გავაიგოთ მაპის და კონკრეტულად წევრობა ეს არის ერთი, ანუ წინაპირობა აღარ არის. კი, ანუ შეიძლება არა. ეს წერია დეკემბრის დეკლარაციაში. აა უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, უნდა გვაინტერესებდეს სინამდვილეში ეს ამბები და ესეთ კითხვებს აღარ დავსვათ. მაშინ 8-9 ივლისის სამიტიდან რას უნდა ველოდეთ? აი ეს ველოდები ყველაზე მთავარი მოლოდინი, რაც მე მოგზარ ისვის, რაზეც ჩვენ ყოველდღურად ვმუშაობთ, ეს არის თავდაცვისუნარიანობის გაძლიერების დამატებითი მექანიზმები, რომელიც ჩვენ რომელიც შესაძლებაც მე თებერვლის მინისტერიალზე წარვადგინე წინადადებები, რომელსაც მიმდინარეობს მუშაობა და რომელსაც ჯეიმს პატურაიმს რამოდენიმე დღის წინ კეთი კარდავასთან ინტერვიუში პირველ არხზე სრულიად ნათლად და სასახად განაცხადა, რომ წინადადებები, რომელიც თავდაცვის მინისტრის მიერ იყო შემუშავებული, ნატოში სერიოზულად განიხილება და ჩვენ ველოდებით ამაზე პასუხს. ჩემი ამოცანა სანამ წინაპირობა შევასრულოთ ჩვენ ნატოში მისაღებად ფაქტობრივად. კი, რა თქმა უნდა, ეს ეჭვი. უბრალოდ ველოდებით პოლიტიკურ გადაწყვეტას. ჩვენ ველოდებით კონსენსუსს. ნატო არის კონსენსუსზე დაფუძნებული ორგანიზაცია და ეს არის კარგი. ამ შემთხვევაში ჩვენთვის შეიძლება ეს პრობლემაა, რომ 28 კონსენსუსი გვჭირდება, მაგრამ როცა წევრი ხარ, მაშინ ეს უკვე არის კარგი, იმიტომ რომ 28-ვე ერთად მოდის მოქმედება. ჩვენ ცოტა დრო გვაქვს, მინდა რომ კითხვები დაგისვათ. თქვენ რუსული ძალები ახსენეთ, შეგიძლიათ კონკრეტიზაცია მაგალითად გააკეთოთ, იმიტომ რომ საინტერესო იქნებოდა ეს საზოგადოებისთვისაც და მათთვისაც, ვისაც შეიძლება მოიაზროს. არა, ეს არ არის ჩემი საქმე, ეს არის პოლიტიკური მიმხილველების საქმე. რახან ახსენეთ, ამიტომ. რომლებიც ასე დაგვიწყვეტენ, ისინი რომ ესენი არიან პროდასავლურები, ესენი არიან პრორუსულები და ესენი არიან ISIS-ის მხარდამჭერები მე დღეიდან იქავარ როგორც მე. და საინტერესოა ხა თემას მოყვარო, აი თქვენი დამოკიდებულება როგორც თავდაცვის მინისტრის, აი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში, თქვენი კომპეტენციის ფარგლებში, აი როგორ წარმოგიდგენიათ? მე არანაირი ურთიერთობა არ მაქვს როგორც თავდაცვის მინისტრის ქვეყანასთან, რომლის აოკუპაციო ჯარიც ჩემ ქვეყანაში იმყოფება, ამიტომ ხა რა პასუხს ველოდებით ჩემ გასაგებია. არა, მე არ ვამბობ თანამშრომლობას, უბრალოდ როგორი პოზიციონირება შეიძლება გავაკეთოთ. ზუსტად ისეთი, როგორცაც ვაკეთებთ ამ წუთას. ჩემი აზრით, საქართველოს რაიმე განსაკუთრებით ბევრი მანევრის საშუალება აქ არ აქვს. ცოტა ხნის წინ ჩვენი მოქალაქე ერთ-ერთი ზუსტად საზღვართან მოკლეს სამწუხარო ძალიან ცუდად და აქედან გამომდინარე რაღაც ურთიერთობა, ან კარგი, ან ცუდი, ან ომის, ან რაღაცა ალბათ უნდა იყოს, იმიტომ რომ არ დაიკარგონ ალბათ ესე ადამიანები. ომის ურთიერთობა არ უნდა იყოს და ეს ისე ფრაზათაც არ უნდა ვთქვა ჩემი აზრით. ომს უფრო მეტი მსხვერპლი მოაქვს, ეს ძალიან სამწუხარო და ძალიან შემზარავი ფაქტი მოხდა. რაზეც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პირველ რიგში ფაქტობრივად ამაზე ზაქარიაშვილი ძალიან გააკრიტიკეს, რო თქვა. კი. პირველ რიგში უნდა იყოს ძალიან სერიოზული რეაქცია საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ეს არ არის ამბავი, რომელსაც შეშფოთდებით და მორჩა ამის იქით აღარ იქნება პასუხი, უნდა იყოს ძალიან სერიოზული ზეწოლა მეორე მხარეზე, რომ დამნაშავის გამოვლენა მოხდეს და დამნაშავის სასტიკი დასჯა მოხდეს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სახიფათო ამბავი, რამაც შეიძლება ძალიან ძიმე პროცესები გამოიწვიოს. ისე ზაქარიაშვილს ეთანხმებით, მან განაცხადა, რომ შეიძლება დიპლომატიური იყოს განცხადება, რომ ეს იყო ერთჯერადი მკვლელობა და მე მომისმინე ზაქარიაშვილის განცხადება ტელევიზიით.
და არ ვაპირებ ხა კონტექსტიდან ამოგლეჯილი ფრაზებით საუბარს. Patas Konda, ძალიან გრძელი კომენტარი, სადაც შეიძლება რაღაც სიტყვები არასწორად იხმარა, მაგრამ კომენტარი იყო აბსოლუტურად ადეკვატური, რომელიც ტელევიზიით მოვისმინეთ ჩვენ ყველამ და გავიდა და ნუ ხა გასაგებია. სათაურების ესეთ სპეციფიური მოთხოვნილება ქართულ მედიას, მე ჩემს საკუთარ გამოცდილებაზე შემიძლია გითხრათ, რომ ხანდახან ესეთ სათაურს წამიკითხავს, რომ მიფიქრე ნეტა ვინ თქვა ეს, რომელმა სულელმა თქვა და მე ჩემი გვერდზე სახელი ეწერა ხო? ძალიან მოკლედ მინდა ქალბატონ თინა, თუ შეიძლება ჩვენთან იყო, შემოვიდა Facebook-ზე კითხვები, აი ბინის საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც აქვთ დაკავებული სხვადასხვა ადამიანებს, რომლებიც არ არიან თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები, მოხდება თუ არა სწრაფა და ამ საკითხების მოგვარება იყო გარკვეული სამხედროები. გარება გააჩნია ვინ რას გულისხმობს მოგვარებას. თავდაცვის სამინისტროს ყავს ძალიან ბევრი თანამშრომელი, თავდაცვის სამინისტროს თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე, იმის გამო რომ ადამიანები დისლოცირებულები არიან საკუთარი ოჯახებიდან ძალიან შორს და ეს დედამიწის ზურგზე ყველგან ესეა, აქვს სამსახურეობრივი ბინები და აქვს სწორედ იმიტომ რომ ქართული სამხედრო მოსამსახურების ინტერესები არ შეილახოს და ამ ინტერესების დაკმაყოფილება მოხდეს. მე გუშინ წინ გავაკეთე განცხადება, როდესაც სრულიად უაზრო და გაუგებარი ისტერია ატეხა ჩვენმა ერთ-ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ, რომ ჩვენ არავის არ საიდან ძალით გამოდევნებას, გამოძევებას არ გეგმავთ, არავინ არ დარჩება ქუჩაში, მაგრამ ამასობაში ბალანსი არ უნდა დაიღოს ორ ინტერეს შორის, იმიტომ რომ ზუსტად ისეთივე მოქალაქეები არიან ამ ქვეყნის საქართველოს შეერაღებული ძალების თანამშრომლები, როგორც სხვა. და ზუსტად ისევე უნდა იყოს მათი ინტერესები დაცული, როგორც ყველა სხვის. მე თავდაცვის მინისტრი ვარ და ჩემი ყოველდღიური საზრუნავი არის ჩემის ქვეყნის სამხედრო მოსამსახურეების კეთილდღეობა, მათ ზრუნვა, მათი ინტერესების დაცვა. მათ ხარჯზე არ მოხდება არაფერი. ყველაფერი დანარჩენი არის ნორმალური და მისაღები, მაგრამ არა თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლების სამხედრო მოსამსახურების ხარჯზე. და ეს ყველამ უნდა გააცნობიეროს. სუფრასთან რო ვჯდებით და სადღეგრძელოების დროს გულზე ხელს რო ვიბაგუნებთ და ქართული ჯარი სადღეგრძელოს რო ვსვათ, უნდა გვახსოვდეს, რომ ქართულ ჯარში ადამიანები მსახურობენ, რომლებსაც ჭირდება შესაბამისი დაფასება და მათი ინტერესები ისეთივე დასაცავია, როგორც ყველა სხვა დანარჩენი. 26 მაისზე თუ რამე იქნება ახალი და განსხვავებული და მნიშვნელოვანი ძალიან მოკლედ. ახალი მნიშვნელობა აქვს სიურპრიზებს აბავაში. ძალიან კარგი 26 მაისი გვექნება, ეს შემეძლია რომ გითხრათ თამამა და კიდევ უფრო საინტერესო 27 მაისი, ჩვენ 27-ში ძველი იპოდრომის ტერიტორიაზე ვატარებთ ძალიან დიდ ღონისძიებას, წელს შეერაღებული ძალების 25 წლისთავიც არის საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლისთავთან ერთად და 27 მაისს ყველას ვეპატიჟებით მთელი დღის განმავლობაში 12 საათიდან ძველი იპოდრომის ტერიტორიაზე საბურთალოზე, სადაც ყველაფერი იქნება, რაც აქვს საქართველოს შეერაღებულ ძალებს დაწყებული. გამართლა თუ არა ქალი თავდაცვის მინისტრმა და ამით თავდაცვა. ამაზე მე ვერ გიპასუხებთ, ეს საზოგადოება მოიწონს. იყო თუ არა რთული თქვენთვის ეს თანამდებობა? არა, ნამდვილად არის რთული, ოდესაც ხარ საქმისთვის თავდადებული, რთული არაფერი არ არის. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახდა ქალბატონი თინათი ხირდაშვილი, საქართველოს თავდაცვის მინისტრი. ჩვენ ცოტა ხანში დაუბრუნდებით ისევ ეთერში.